Компания Аджарис Хали Джорджия Сина Авдегам Джерат Сопел Гуртас Мосахлеоба Гамовида. Адгилобривебма протестис нишна да эрти саатис ганмалобаши Баксадзеебис хиттан мисасвлели Централури гзага дакетес. Мати ганмартебит компаниям Сопели экологиури сапдхеебис цинаше дааакена. Компенсациеби ки мхолод рамденими оджахсе гасца, расац акцис монацилеби арасамартлианад миичневен. Адгилзе мивида муниципалитетис гамгебели. Песик Баучадзис ганцхадебит пулади компенсация ам дроиствис аравис миугия, винайдан сакитхи шецавла джер арда срулебула. Аджарис Хал Джорджияши комментарии არ გააკეთეს. Არავინ არ მოსულა, არავის არ უთქია რომ ხალხო რა გიჭირს, რა გილხინდ, როგორ არის თქვენი მდგომარეობა, საერთოდ არავის არ მოსულა, არ აინტერესებს რა ხდება ჩვენ სოფელში. ყველაზე დიდი პრობლემა არის ეგ. Вере, როგორც ერთია დაზარალებული ამ სოფელში, ისეა დაზარალებული ყველა, იმიტომ რომ ეს გვირაბი გავიდა ჩვენ სოფელის ქვევით. Კი, შეიძლება დღეს არაფერი არ მომთან ისეთ, მაგრამ ხვალდაზე გარანტია არავის არ აქვს, იმის რომ ხვალ რაღაც პრობლემა შეგექმნება. Вери, ако вот цали дадгеба, рагас проблема შეექნება ბუნებრივია. О, софес. Исераз эрозиребулия მთელი софელი. Ту თქვენ ამას ითხოვთ, რომ შესწავლილი იქნას ჰაერის მდგომარეობა, ყველა კლიმატური და ამავდროულად ეს კვლევები, ამის საკითხთან დაკავშირებითაც მე მზადვა რომ შესაბამისი სტრუქტურები იქნას ჩართული. კიდევ ერთხელ მივიღე. მე მინდა თქვენგან ხარდაჭერა რაში. რომ ეს პროცესები სწორად წარიმართოს, თანამონაწილეობა გაკეთდეს софეს. Мы შევთავაზე სოფელს დამირეკეთეთ ათკაციანი ათკაციანი ჯგუფი რომელიც ამ კომისიასთან ერთად ყველა სახში მივა და ვინმეს რაიმე პრეტენზია არ ექნება.